Rači's territory is Russi tsarmomavlobis biznesmenistvis gadatsemas aprotestebdnen ambrolauris mtskhovreblebi da moitkhoven sakhamtsipom adgilobriv mosakhleobas khelshekrulebis pirobebi gaatsnos. 104.712 hektari tqe Rača-Lečkhubisa da Khvemosvanetis regionshi sakhamtsipom 49 tslit rusuli tsarmomavlobis biznesmens David Khidashels 1.151.822 larat gadatsa. Gasqvisebuli territoriis partobi Rača-Lečkhubis 1/3 შეადგენს. David Khidashels საქართველოს მოქალაქეობა აქვს, თუმცა სხვადასხვა დროს ერთ-ერთ უდიდეს რუსულ საფინანსო კომპანიას სისტემაში შემავალ კომპანიებს ხელმძღვანელობდა. 104.712 ჰექტარი არის გასხვისებული ადამიანზე, რომელიც არის პუტინის გარემოცვის ძალიან ახლობელი. ეს ტერიტორია მთლიან რაჭის ტყის ტერიტორიის 1/3-ია. ხდება ტერიტორიის გადაცემა სამონადირეო მეურნეობისთვის, რაც ანუ კომპლექსურ პრობლემას ქმნის. ანუ ეს არ არის თქვა ერთი რაღაც ერთი პრობლემა, რომ თქვა ვიღაც კონკრეტულ პიროვნებას გადასცეს ტერიტორია. ძალიან ბევრი პრობლემა. ყველაზე მთავარი პრობლემა არის ის, რომ ეს ყველა ხდება ჩუმად მოქალაქეებისგან მალულად. გაგვეცნოს ყველაფერი აბსოლუტურად არსებულ საკითხთან დაკავშირებით, ნახოთ ხელშეკრულება რა ჩადებული ამ ხელშეკრულებაში, ვიცოდეთ ყველა პირობა. ვაპროტესტებ ტყეების გასხვისების მოულოდნელ პარს, რომელიც თულმე გასხვისდა ქართული წარმოშობის რუს ბიზნესმენზე. ეს არამარტო კანონდარღვევად მიმეჩნია, არამედ მიმეჩნია მოსახლეობის დამცირებას.